საქართველოს ევროკავშირის ელჩმა ფილიპ დიმიტროვმა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რეგიონში რუსეთის პრემიერის დიმიტრი მედვედევის ვიზიტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა, რომელშიც საუბარია, რომ საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობა შეშფოთებით აღნიშნავს, რომ რუსეთის ფედერაციის პრემიერ-მინისტრი მედვედევი სულ ახლახან საქართველოს სამხრეთ ოსეთის რეგიონს ეწვია. დიმიტროვის განცხადებით ევროკავშირის წარმომადგენლობა მიიჩნევს, რომ ეს ვიზიტები არ შეესაბამება სახელმწიფოების სუვერენობისა და ტერიტორიული მთლიანობის პრინციპებს. წარმომადგენლობა კიდევ ერთხელ გამოხატავს ევროკავშირის მტკიცე მხარდამჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ აღიარებული საზღვრების ფარგლებში.